გამარჯობათ ხალხო, სქინების კლუბში ვართ, მე და მე ფუკა და დღეს დიდი ხნის შემდეგ თქვენ კი გეგონათ არ დაუბრუნდებოდი, მაგრამ მე სულ ყლეზე მკიდია. ბოდიშით. ვიწყებ 90-იანიდან, რომელიც არის 90 ლეველიანი და შიგნით, ანუ რაც უფრო მეც თამაშობთ, მით უფრო დიდი ლეველი გაქვთ ექაზე. ხო და მე გამა დოპლერ ემერალდის დაგდების შანსი მაქვს, ყოველ 24 საათში შემიძლია ეს გავხსნა. დააგდეთ ხო რა. დააგდე რომ ვაჩვენოთ რომ სიმართლეა ეს ყველაფერი. გეხვეწები დააგდე რა გთხოვ, დააგდე ძალიან გთხოვ. კარგი ხუი ხარ. აღარავის აღარ ჯერა და აღარც მე აღარ მჯერა. კაი, კუკრი დამიგდე და დავიჯერებ. კუკრი მოჯვე. აქ ხო იცი, მეფარა 2000-იანი ლორი დამიგდო ერთხელ. ვიდეოში. უფასოში. აი ეს ლეველიანებს რო ხსნე. აქ დამიდო 2000-იანი ლორი. მაშინ იდო კარამბიტი ლორი მაშინ. და 2000 ხერდა. კაი, რითი დავიწყოთ? 1000 გვაქვს. მეფარ. კაი, ისე კი პროტი მე დავიწყებ, შენ აზრზე არ ხარ არაფერს. ახ ეს რამდენი იქსი დაუმანებია? ხალხო, ჩემი პრომო ყოველთვის აღწერაში არის ხოლმე. იცოდეთ. ბიჭო, რამდენი ხანი არ შემოსულა რამ საიტზე მომენატრა რა. კენონი. ორთა ჭალის მიმინოს და ქართლის დედას დაგილოცავ. ვახ! ვახ, ზევით ექსპლოზია. 2x უყურეთ, უყურეთ. მეფარას სახელზე და გვარზე. რა ხდება? ომში ხო არ აქვს 2x. უყურეთ. ფუკა? ეხლა გაგინებ, გაჩერდი? გაჩერდი? ვახ. <laughs> გასაგებია. კაი, ეს ჯულიასტიკ პარკი რა ჩემი ხუხულა არის ვნახო. რაო? ეს უნდა გავხსნა? კაი, დამიგდე ეს დოპლერი. საშინელება იყო. აა იმენა ესენი უნდა გახსნა თუ გინდა რომ მონაწილეობა წაიღო. კაი, მეფარ შენ მითხარი, თორე მე რაღაცა ვერ დავიწყე ხო დიანად. მიდი. This is major დადი აბა, გაბლა ჩამოდი. სად არის? ო, this is major-ი სერიოზული განცხადებაა ხალხო, ამიტომ სამ ცალს ვატაკებ. მედუზა ეხა უყურე. მედუზა, მედუზა, მედუზა. კაი, 5x-ზე ზუსტად მითხარი ადგილი სად გაგიჩერო და გიჩერებ. საათი მითხარი. 9 საათზე. ვაიმე, ვაიმე, ცოტა სწრაფად უნდა წასულიყო კიდე. დიდ დავატირე. არა, უშავს. ორჯერ მან დაჯდა იმენა. რამდენჯერაც ისქენ. ესე ძალიან კაი ყოთი. ე. აი რა. ეს რა ხდება? ჩემი დედ რა ხდება? აქ ძალიან სერიოზული ვეშებია. გაგივარდეს რა გთხოვ, ყარაული თოფივით. მიდი რა. გთხოვ. კაი, upgrade. დაამატა 5x და 4 საათზე მიმდენა საღამოს. აქეთ აგდებდა არა და მეფარე ხა ჩავიჯვავ. თინა, ჩაგახრჩობ მაგ ლოგინში. ჩუმად რო იცინი, ჩმორივი. ჩმორიკა. ვაიმე ბიჭო, რა სკინებმა გამოიარეს, შენ მეყადავები? ეს რა იყო? ერთიც ნუ სკინების დათვალიერება მინდა ხალხო, რა მე არ ფიქრობთ. ხო, რა დაგვიკვდე? გეხვეწები რა. გადადი გემოდარები. ვაიმე შეღორის ნაშობა. შენ დედას სტამ დიდას გიმოუჩენ. აი იქ ხო ერთიც დას გეხვეწები, მიდი რა. მიდი გაგვისწორე რა, ბაბრატი, დაგვაქამაქებინე შენ ამ ვაიმე, ეს მე მგონი. ეს კაი არის წესით. 10x. ზახუი მოუდი მაქვს დაცული. ეხა დააგდო 7 4 საათი. არა, გადაცდა 6-ზე. კაი, გააჯვე. ესე იგი, საშინელება არის ხალხო. ო, აქაც გვაქვს რაღაცეები საქამბექო. მიდი ბიჭო, ერთი რაღაცა გაგვიმართლ მაგის დედავატირო ბიჭო, რაია ბიჭო? ვახ, შენი სად გაიარა? არ და შანსი გქონდა ხალხო. კაი, გადავედით 60 ლეველზე. ო, ახალი ხელთათმანი დოს. 0.2-ია შანსი. არა, ბიჭო, პატარა დროს შეუძლია რა. თუ მოინდომა შეუძლია ძმა, ჩემი დედა რას უყურებ, თუ მოინდომა შეუძლია ძმა. თუ მოინდომა, კაროჩე, რასაც უყურებ, ეხა მე კაი ბიჭო, რა გვაშაყირებ შენ, სკან დიდაფხოდი. ნა ბიჭო, არა შენ. კაი და ეს დანა დაგვიგდე და დავიშალეთ. მართლა, მიდი დაგვიგდე და ვსეო, გავედით მე და მეფარე. ეს ტეკ-ნაინი ტრაქში გაიკეთე. კაი. ერთ წუთით. სამი ცალი ეს. აი ესე გადაწყდა უცბად ექსპრომტად. ამბექი? რასაც გვიგდებს ხალხო, ვყიდით, კაროჩე და ლუდი უნდა დავლიოთ რა. მე მგონი ლუდი არ მოგვდეს. კაროჩე, ეს არის ხუთი გელა რა, დაახლოებით. არ მოგვდის პროსტა და მაგ თემაში გავიჭედეთ რა. კაი. Comeback is real. კაი, მოჯვი ისე მოთხი და გავედით მე და მეფარე. ვახ, შენი დედო! ვა. კაი, ხალხო, ნუ გააჯვითო რა. მე და მეფარეს გვითხრა საიტიდანო. ასე რომ ამით ეს ვიდეო დასრულებულია შემდეგში ვეცდები რომ 3K გვქონდეს, რომ ცოტა ხოდიანი კარგი ყუთები გავხსნათ, თორე აი რაღაცა ჩაჯმული არის ეს აკაუნთი და არ მომწონს რა. შემდეგ ვიდეომდე კარგად.